მეორე დღე აგანხილვის თემა საკონსტიტუციო სასამართლოსთვის შეწყვეტილი ამერიკული დახმარება. პოლიტიკოსები ხელისუფლების რუსულ ქმედებებზე საუბრობენ და პასუხისმგებლობას ოლიგარქის მთავრობას აკისრებენ. ვაშინგტონმა დახმარება საკონსტიტუციო სასამართლოსაც შეუწყვიტა. საუბარია USAID-ის მიერ დაფინანსებულ სამართლის უზენაესობის პროგრამაზე, რომლის ერთ-ერთ პრიორიტეტულ პარტნიორს საკონსტიტუციო სასამართლო წარმოადგენდა. საკონსტიტუციო კონტროლის ორგანოს ამ პროგრამაში მონაწილეობის მიზანი სასამართლოს ინსტიტუციური გაძლიერება იყო. ინფორმაცია დახმარების შეჩერების შესახებ ფორმულას საკონსტიტუციოშიც დაუდასტურეს. ოცნება ვაშინგტონის მხრიდან დახმარებების შეჩერებას შანტაჟს უწოდებს. მარიამ ჩანტლაძე შეფასებებით უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. გისმენთ, მარიამ. Так რუსული კანონის მორიგი მძიმე შედეგი და წარმოული შესაძლებლობა ქართველი სტუდენტებისთვის ასე აფასებენ ამერიკული ფინანსური დახმარების შეწყვეტას ახლა უკვე სასამართლო სისტემაში ყოფილი მოსამართლეები საზაფხულო სკოლას სამართლის საზაფხულო სკოლას აფინანსებდა წლების განმავლობაში სრულად USAID და ამ პროგრამის ფარგლებში ქართველი სტუდენტები იღებდნენ როგორც თეორიულ ისე პრაქტიკულ ცოდნას უტარდებოდა ბოდათ მათ იმიტირებული პროცესები ასევე ჰქონდათ სტაჟირების შესაძლებლობა და გარდა ამისა უცხოელი ექსპერტები თუ სპეციალისტები დარგში გამოცდილი პროფესიონალები ზრუნავდნენ მომავალი მოსამართლეებისთვის პროფესიული უნარჩვევების განვითარებაზე ახლა კი ეს შესაძლებლობა არის სრულიად წართმეული ქართული ოცნების ხელისუფლების რუსული პოლიტიკის შედეგად ყოფილი მოსამართლეები ფიქრობენ რომ საქართველოს მთავრობა თავისივე ბიუჯეტით და სახსრებით ვერ შეძლებს ამ უმნიშვნელოვანესი პროექტების შენარჩუნებას, რაც ამჟამინდო მდგომარეობას ქართული სასამართლო სისტემის კიდევ უფრო დააზარალებს. ოცნებას მოაქვს ყოველკვირეულად და ყოველდღიურად ზარალი ჩვენი ხალხისთვის. ნაკლები განათლება საკონსტიტუციო სასამართლოში იყო სასწავლო კურსები ჩვენი ბავშვებისთვის. მე და ჩემ ხელა ხალხს ასეულობით აქვს ასეთი გავლილი, როდესაც 90-იან წლებში სწავლა არ იყო სახელმწიფო უნივერსიტეტებში. კიდევ ერთი ნაბიჯი, რისაც ზარალდება ჩვენი ხალხი, ჩვენი სტუდენტობა, გაჩერებული სასწავლო და განათლების პროგრამები, გაჩერებული შესაძლებლობა წახვიდე ისწავლო ამერიკაში. ჩვენ ამით ვზარალობთ ქართული ოცნების გადაწყვეტილება და ის რუსული ხაზი, რასაც ისინი ატარებენ, პირდაპირ აზარალებს საქართველოს. კონგრესი არ დაამტკიცებს ფინანსურ დახმარებას იმ სახელმწიფოების მიმართ, რომლებიც აკეთებენ კონკრეტულ ქმედებებს, ამავდროულად აკეთებენ კონკრეტულ განცხადებებს ამერიკის შეერთებული შტატების მიმართ. არ დაეხმარება იმ ხელისუფლებას, რომელიც პასუხისგებელია რუსული კანონის მიღებაზე, რომელიც პასუხისგებელია საქართველოში დემოკრატიის უკუსლაზე და ადამიანის უფლებათა მასობრივ დარღვევებზე. განათლების სფერო არ არის მხოლოდ სწავლება, განათლების სფერო მოიცავს აგრეთვე მეცნიერების ნაწილსაც. ამ მიმართულებითაც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ისევე როგორც ევროპის კავშირის მხრიდან, მოსალოდნელია, რომ დახმარებები შეჩერდეს. არა მხოლოდ ეს პროგრამა შეჩერდა, ძალიან ბევრი პროგრამებია დღეს შეჩერებული საქართველოში, რომელიც არა მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ფინანსდებოდა, არამედ ევროკავშირიდანაც ფინანსდებოდა. ეს რა თქმა უნდა ბუნებრივია, ხელს უშლის ევროინტეგრაციას, ხელს უშლის იმ უნარების ჩამოყალიბებას, იმ ცოდნის მიღებას, რაც ეფუძნება იმ ღირებულებებს, რისთვისაც ჩვენ მივისწრაფით, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს ისეთივე წარმატებული ქვეყანა, როგორც ევროკავშირი ის ქვეყნებია, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებია და ის ღირებულებები ჩვენ წამოვიღოთ, დავნერგოთ ჩვენს ქვეყანაში. საზაფხულო სკოლა არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი კონსტიტუციური მართლმსაჯულების პოპულარიზაციისათვის საქართველოში. ძალიან ბევრი სტუდენტის პროფესიულ განათლებას ემსახურებოდა და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია, ბუნებრივია, მაგრამ ეს მოსალოდნელიც იყო, რამე თუ ეს არის სწორედ რუსული კანონის მოქმედების შედეგი და იმ რიტორიკის სრულიად მავნებლური რიტორიკის შედეგი, რომელსაც აწარმოებს ქართული ოცნება ჩვენი პარტნიორი ქვეყნებისა და ორგანიზაციების მიმართ.
როგორც მოისმინეთ დაფინანსების შეწყვეტას მოხვა ხელისუფლების პოლიტიკური ოპონენტებისა და ასევე მართველი პარტიის წევრების მხრიდან პოლიტიკური შეფასებები ქართული ოცნება ისევ თავს ესხმის ამერიკის შეერთებულ შტატებს მოგეხსენებათ და საზოგადოებისთვის ყოველთვის ცნობილი არის რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა საქართველოს მთავრობას $95 მილიონი დახმარება შეუჩერდა რაც გავრცელდა ასევე ჯანდაცვის სისტემაზე ახლა კი სრულად არის შეწყვეტილი USAID-ის მხრიდან სამართლის საზაფხულო სკოლის დაფინანსება არ არის გამორიცხული რომ ივანიშვილის პრორუსული ხაზის გამო დახმარება სხვა სფეროებზეც შეჩერდეს.